როგორც დრაკონივით უნდა ისუნთქო. გაციხა და არიტირო? არიტირო? ეხლა? დღეს ვინმე არ შეფოთავს? ჩემი ცხოვრება მგონია რომ არის ძალიან მცაფრ სიუჟეტიანი თრილერი, რომლის ყურებაც მოგინდება ერთხელ, ორჯერ და 100ჯერ და სხვა ადამიანების ადამიანებთან? ადამიანებთან მე გასწავლი ქართულს არა უშევ. მადლობა. ეს არის ჩემი თავარი მამაკაცი ცხოვრებაში. თქვენ მეგობრები ხართ თუ შეყვარებულები თუ ხო? და თუ ვინმე არ შეფოთავს, მგონია რომ არც ცხოვრობს. What the hell? ანუ საერთოდ ეს ხო უნდა გაკეთო, ეს ეხა სასწრაფოდ. ბაჭი? გიცანი? სალამი. ანასტასია? ბაჭი. ბაჭი მე ჩვენ ვაკეთებ, არ ვიცი შენიც თუ არა, ჩვენ ვაკეთებ პოდკასტს შვათვაზე. და ზოგადად ვცდილობთ რომ გავიგოთ ხალხი რაზე ნერვიულობს. ანუ ესე გამოიხურება თითქმის ვითომ ყველა არის როგორ ხარ კარგად. ანუ და ყველა ესე ქვასწრაფობს და რეალურად ხო ესე არ არის და შენ რამეზე თუ ნერვიულობ და შფოთავ. ქვეყნის ბედზე შფოთავს ყველა. ეგ თავისთავად რა თქმა უნდა. კაი. სხვა მხრივ რავი, ჩემ კარიერაზე ვშფოთავ ხოლმე რა. ჩემ კარიერაზე ძალიან შეზღუდვა. შენ ხარ მსახიობია. მე ძალიან შფოთვარე ადამიანი ვარ ზოგადად და რა მომენტშიც ვიწყებ რამის დაგეგმვას, რომ აი რავი თეატრებთან დავიწყო კომუნიკაცია, რაღაც ვიღაცებთან მივიდე და ჩემი თავი ესე შევთავაზო, რომ უთხრა გეხოცებით რამე. ანუ თვითონ დაგეგმვის ეტაპზევე უკვე ჩემ თავში ვტრიალდები და იმასვები, რომ არავის არ ჭირდები, არაფერი არ გამომივა და ხო, მაგიტო დავდივარ თერაპიაზე. მე უცბად ვიფიქრე ერთ რაღაცაზე. გამახსენდა ისტორია ხიუ გრანტზე, რომელიც არასდროს არ ჰქონდა აგენტი. და თვითონ ხიუ გრანტი იყო ხიუ გრანტის აგენტი. ანუ სხვა სახელით. და შენ უნდა ითამაშო შენი, ანუ ბაჭის აგენტს. რა მაგარი. რომელიც მერე წერს, ანუ შენ რო აგენტი ხარ, სულ სხვა, ანუ როცა არ მოედგინე რომ მე ვარ აგენტი და არა მსახიობი, სულ სხვანაირად, ნუ ეს არის ჩემი საქმე. მე რა კაირჩევა არის. მართლაც ანუ თქვენ რამე fake account-იც, ნუ ოკეი, რამე არ ვიცი. რაღაცა კანდელაკი რო გავიფიქროთ, ხო, ფსევდონიმი რო იყოს და შენ წერა. მე ვარ ბაჭის აგენტი და აგერ ბაჭის აგერის რა ქვია მას ფოტოები, აი აგერ არის სიარაშიც მიიღო მაგაზე თუ ხარც დაგვიკავშირდეთ. ხო, ბაზარია. ეხა ეს YouTube-ზე რო არის ალბათ აღარ გამოვა, მაგრამ სხვებისთვის კაი არ. ხო, მაგრამ ვიცი შეიძლება რომ მაგრამ მე შენ ნამდვილ აგენტს რო გეყოლება, მე ნუ ნამდვილ რა სახელით შევარჩა. რაღაც სახელს მოვიგნოთ, ეგეთ ტიპს მოძებნე, ვისაც ეგ მართლა ქვია. ხო, მაგრამ იცი რა, ხალხს მაინც ანუ მომენტში არავინ არ მოიფიქრებენ, ეს შენ ხო ნამდვილი მსახიობი ხარ. და კაი შევარი. ოკეი, ახალი რუბრიკა ახლა მოვიგონე და მე მაქვს ზუსტად როგორც შენ, მაქვს შფოთვა, როცა მაქვს დრო რომ ვიფიქრო საქმეზე რაზე ჯერდება რომ რაღაცა გავაკეთო. მაგრამ მე რო ვფიქრობ რომ მე ვარ ჩემი თავის ასისტენტი და არა ვარ უბრალოდ მე ანასტასია და What the hell? ანუ საერთოდ ეს ხო უნდა გაკეთო, ეს ეხა სასწრაფოდ და რაღაცნაირად უფრო კარგად ვაკეთებ ყველაფერს. თერაპიაში რატო ვიხდით? არა, თერაპია ისე საჭირო, გიგი რა თქმა უნდა. რა ეს საერთოდ მგონი რომ მე უკვე 4 წელზე მეტი დავდივარ თერაპიაზე, მგონი რომ ყველაზე კარგი დახარჯული პული, რასაც ცხოვრებაში ხო, ერთ წლის წინანდელ მესთან რო გელაპარაკა, რა ბევრად უფრო ძიმე იქნებოდა. რაზე შფოთავდი ერთი წლის წინ? ერთი წლის წინ. შედემო არ არის. ერთი წლის წინ შფოთავდი ზოგადად ან სერიოზული დეპრესია მქონდა. და შფოთავდი იმაზე, რომ საერთოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი ვერ ამოვიდოდი ამ დეპრესიიდან
სახლის დალაგება იქნებოდა თუ რაც უნდა ყოფილიყო რა ელემენტარული საჭმლის ჭამა. მეგონა მეთქვა რომ თავის დაბანა, მაგრამ თმა არ მაქვს. მაგაზე შფოთა, მაგრამ ეგ აი რა ლაითი შფოთა. ოკეი. ცალკე მინდა გითხრა რომ მე ალბათ დედი კომპლექსი მაქვს, არ ვიცი რომ მამა ჩემი არის იყო მელოთი, მაგრამ მე ძალიან მომწონს მელოთი ხალხი და არასდროს პირიქით ვფიქრობ რომ ზე სექსი რამე, ხო მაგითო ხო მაგას გადავლახო ნელ-ნელა. ოკეი, მაგრამ ეგ იყო რა რომ სპორტვა იყო, აი გაგვიძება იყო სპორტვა რა ვიღვიძებდი და უკვე ყველაფერი ძალიან ბევრი იყო. ანუ აღარ ესე და მეთქი მე ვიდეო თამაშებში გადამქონა ყურადღება რაღაც და ნუ აი ცოტა უგულებელ ყოფილი მქონდა ჩემი გარემო რა. მაგრამ ფსიქიატრთან მივედი წამლები დამინიშნა და თერაპევტთან დავიწყე სიარული და აგერ 1 წლის მერე რავი კატის ქვიშას ყოველ დღეში ორჯერ ვცვლი, სახლს ვალაგებ, საჭმელს ვაკეთებ, ანუ ეგ რაღაცა ელემენტარული მოახერხდა. ეგ უკვე პროგრესია. მე მგონი ეგ ძალიან კარგი შენ რო უთხრე, ანუ მე ვერც არ მომედგენია შენ რო ეგეთი შეიძლება იყოს და ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც შეიძლება იპიროს, რომ შენ უბრალოდ ხარ ზარმაცი და არაფრის გაკეთება არ გინდა და ეგ რეალურად არ არის. ეგ სულ სხვა რამეა, რომ ცხოვრების ხარისხის დონე არის სხვა და დავალიანობა არის რეალურად. სპორტვა და დეპრესია ხანდახან არის ისეთი რაღაც ყველა ადამიანში ძალიან სხვადასხვანაირად ვლინდება რა. ანუ კაცებს გვაქვს ხოლმე ეგ რომ რახან ემოციებზე ლაპარაკი ბავშვობიდანვე გვასწავლეს რომ არ მოსულა. კაცი ხარ და არის დირო ეხლა? სხვადასხვა ეგეც პრობლემა არის, ანუ ყოველთვის იქნება რაღაცა რაზეც იშფოთებ. მაგრამ არის რაღაცები ადეკვატური შო და მაგალითად ქვეყანა რომ შეიძლება არ გქონდეს ხო და რუსეთის ეზო რო ხდებით მაგაზე რო შფოთავ ეგ ნორმალურია ანუ მაგაზე უნდა იშფოთო მაგრამ ეხლა მეილს რომ მოგწერს ვიღაც და 3 დღე რო არ ხსნი იმიტომ რომ აი ვერ ხსნი ხო ეგ არ არის შენ ანუ ეგ არ არის ნორმალური არ არის ჯანსაღი მე რო დავიწყე შფოთვის წამლის წინამდეგის ფოტოს თამალი ეგ ცოტა ზემოთი მაგრამ რა დავიწყე და პირველად გავიცინე დაახლოებით 2 თვეში ვიფიქრე oh my god ანუ როგორ შეიძლება რომ ამდენი ხანი ვერც შევამშინე რომ ანუ ღიმილი სიცილი არ მქონდა ცხოვრებაში ეგ არის როგორი სიტუაცია და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვსთხოვოთ დახმარებას ვინმე ანუ პროფესიონალს. ხო, პროფესიონალს. ხო. აუ, ბაჭი ბლიც, კითხვა. რატომ მოგწონს შენი თავი? ჰა? თავი რატომ მოგწონს? ვინ გითხრა რომ მოგწონს შენი? აი, დავიწყოთ, რატომ არ მოგწონს შენი თავი? ოკეი, მე გეტყვი რატო შენ უნდა მოგეწონა შენი თავი, მოგწონდეს შენი თავი. მაგალითად, შენ როცა მივხვდი რომ გაქვს პრობლემა, შენ წახვედი და სთხოვე დახმარებას. ეგ ხო არის ღირსი რაღაცა. ეგ, მართალია. რამოდენიმე ოკეი, ჩემ თავთან ვარ ხოლმე გულწრფელი. და სულ ვცდილობ რომ ვიყო გულწრფელი. ეგ ერთი თვისება ძალიან მომწონს ჩემ თავში, რომ რაც არ უნდა დისკომფორტს მიქმნიდეს, მაინც ყოველთვის ვცდილობ რომ ყველაფერი ვთქვა ღია. ანუ ღია ვიყო სხვა ადამიანების მე ადამიანებთან მეც გასწავლი ქართულს არა უშევ. მადლობა. და მეც რომ მართლა გულწრფელად ვილაპარაკო ხოლმე და ჩემ თავთან ვიყო პირველ რიგში გულწრფელი რა. და რატო არ მოგწონს შენი თავი? იმიტომ არ მომწონს ჩემი თავი, რომ ჩემი თავის პირველი მტერი ვარ რა. ანუ ყოველთვის ვაბუქსავებ ჩემ თავს, არ ვცდილობ რომ რაც მინდა რომ გავაკეთო, ეგ მართლა გავაკეთო. და არ მომწონს ჩემი თავი კიდე იმიტომ რომ მეგობრებთან ხშირად ურთიერთობა და ესე ჩემს საყვარელ ადამიანებს ის ძალიან მიყვარს მათთან უფრო ხშირად არ გავდივარ კონტაქტზე და მათთან უფრო ხშირად არ
preach მეც რო აი ზუსტად მინდა რომ ნახო ადამიანები, მაგრამ თან რაღაცნაირად მიმძიმს ხოლმე. არ გინდა რომ აწუხო. ხო. მე ასე მაქვს აი, ეგ ძალიან პრობლემა. მომწონს. მადლობა რომ გამახსენე და აუცილებლად ხოდა მეწერო. კი, მეც უნდა ვიწერო. მეგობრების მინდა. მადლობა, ბოჭი, ძალიან დიდი. ძალიან კარგი სტუმარი ყავი და ნახა. უნდა მეწერო ჩემ მეგობრებს. მე მგონი არავის არ უნდა ჩემთან ურთიერთობა. მე მგონი ძალიან საინტერესო სტუმარი შეიძლება იყოს. გამარჯობათ. ეს ორივე თქვენი ძაღლია? და მესამე სადღაც გაქრა. მესამეც ყავთ. ვა, ეს კუჩის ძაღლი ხო, როგორც მივხვდი? ყველა ქუჩიდან საერთოდ მეოთხეც ყავს, უბრალოდ ეს არ გამოყო. რატო? თუ შეიძლება რომ გითხოთ. დაიზარა. ზოგადად ბოდიშს გიხდით, მე ვარ ანასტასია, ჩვენ ვაკეთებთ პოდკასტს, ანუ კი ძალიან სასიამოვნოა. ჩვენ ყველა გვაინტერესებს თუ რამეზე გშფოთავთ. დღეს ვინმე არ შფოთავს? ხო, მე მგონი ეგ არის პოდკასტის მთავარი მოღამე, რომ ვანახოთ, რომ ყველა გვაქვს ეგ პრობლემა. კი, დღეს მგონია რომ ყველა შფოთავს. და თუ ვინმე არ შფოთავს, მგონია რომ არც ცხოვრობს. რაღაცა სამყარო შეიცვალა მგონია, რაღაცნაირი გახდა, ცოტა უფრო დამაფიქრებელი, ცოტა უფრო სევდანარევი, რაღაცების გადაფასებები მიმდინარეობს, რაღაცა სიხარულებები შეიცვალა სხვანაირი აღფრთოვანებებით ამ პირიქით და რა თქმა უნდა ეს იწვევს ადამიანში შფოთვას. და ყველა ჩვენთაგანს კი ვიზრდები მე ამ შფოთვით. სიამოვნებს არ მაწუხებს. საერთოდ. მართლა? ოკეი. ანუ მეტი შფოთვა ჩემთვის, ვაუ. მეტი შფოთვაზე არ არის. აბსოლუტურად გეტყვები, რომ მე მგონი, რომ ეხლა ჰაერში არის ეს შფოთვა და ყველა ნერვიულობთ რაღაცებზე და მე მაგალითად მაქვს შფოთვა, როცა მე რამე სასიამოვნო რაღაცას ვაკეთებ. იმიტომ რომ მაგალითად რომ გავდივარ ჩემ მეგობრებთან ერთად სადმე საღამოს ან რამეს ექსპორტზე მაგ. არა, რატო გეკითხები, ანუ იმიტომ რომ გრძნობ თავს, რომ ეს დრო რას ეხლა ვატარებ ჩემ მეგობრებთან რამე უკეთესი შეიძლება რომ გამეკეთებინა. ანუ რაღაცა რომ ეს ენერგია რომ სხვა რაღაცა, ანუ საჭირო რაღაცებზე რომ დავხარჯო და ეგ შენ არ გაქვს, როცა ანუ არ გშფოთავს კარგი დროის თარება, სასაცილო რაღაც მომენტები, როცა ნუ ქვეყანა ეგეთ სიტუაციაში. მე ვარ 46 წლის. და 46? კი. მე მგონა 26 და ოკეი. და ერთი რაღაცა ვისწავლე ცხოვრებიდან, რომ არასდროს არ უნდა შეეწინააღმდეგო შენ თავს. ანუ თუ იმ მომენტში გინდა რომ გახვიდე მეგობრებთან და თქვათ იმ დროს რაღაც უფრო მნიშვნელოვან რაღაცას აკლებ, ეგეც ცხოვრებაა. ანუ უნდა გააკეთო ის იმ კონკრეტულ შედეგს. აი, დღეს მაგალითად ეხა გავიღვიძე. ანუ რომელი საათი რაღაც 2 დაიწყო. არასდროს ამ დროს არ გამიღვიძია, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი ჩემთვის ვაძლევ ხა მაგის ფოქმედებას, რომ აი როცა მინდა მაშინ ავდგები, როცა მინდა მაშინ დავწვევი. თუ მინდა ეგ გამოვალ, თუ მინდა არ გამოვალ. ანუ ხო რა რაღაც ასაკში მე ხვდები, რომ ყველა შენს ემოციას უნდა აყვე. თორე აი მე უფრო ეგ იწვევს ჩემში შფოთვას, აი რაღაცის გაკეთება რო არ მინდა და ძალით რო ვაკეთებ, ძალით გაკეთებული ჯერც არ გამოდის კარგი. ანუ თუ მეგობრებთან გინდა გასულ რეალურად, უნდა გახვიდე მეგობრებთან, იმიტომ რომ განიავება ძალიან მაგარია. მაგრამ ის დროც მოვა, როცა მოგინდება რომ რაღაც ძალიან სერიოზული გააკეთო და მეგობრებთან გასვლა მაშინ აღარ მოგინდება და მაშინაც არ უნდა შეეწინააღმდეგო შენთან. ხო და მოკლედ ცხოვრება არის ძალიან საინტერესო ჩემთვის. თავისი ფოთვიანად თავისი ამ რაღაცა ცვლილებებით ასვლა, ისო ესეთ ტემპში ვცხოვრობ მთელი ჩემი ცხოვრება და ხალხა ვფიქრობ ხოლმე რომ აი რაღაცა უინტერესო ფილმს ხო არ უყურებ ხო ერთხელ ნახავ და მე რაღაცა და ჩემი ცხოვრება მგონია რომ არის ძალიან მცაფრ სიუჟეტიანი თრილერი რომლის ყურებაც მოგინდება ერთხელ ორჯერ და 100ჯერ და ამაში არის შფოთვაც დეპრესია სხვათა შორის აი ძალიან დიდი სიყვარულები მერე ხელვები მერე მეგობრები დაშორებები მეგობრებთანაც მათ შორის ავანტყოფობა აი ყველაფერი აბსოლუტურად და რაღაცა ისეთ კარგი სცენარისტი აღმოჩნდა ჩემი ცხოვრების, რომ რაღაცა ყველაფერი ისე განვალაგე, რომ
ეს ფოტოც უხდება რა. რაღაცნაირად გრძნობ თავს, რომ რეალურად არ გაქვს ფოტო. ანუ არა, რაღაცა მაგ- ეხა- ძალიან ზენში ხარ და ძალიან ანუ fake it until you make it თუ რა არის შენი ხრიკი რომ როგორ ანუ კი ამბობ რომ გაქვს ფოტო და აბსოლუტურად გჯერა იმიტომ რომ ეს შეიძლება რომ არც ჩანდეს მაგრამ რამეს აკეთებ იმისათვის რომ საკუთარი თავის ხას ანუ მაგ როგორ რაღაც ანუ შეიძლება ღამე გამოღვიძოს აი ესე მეღვიძება და აი ადგილს ვერ პოლოს შეთვა ხო ეგ არის ადგილს ვერ პოლობ სადა ადგომა გინდა შევალ ვიბანავებ გამოვალ რაღაც და მე უკვე რა თქმა უნდა მე პატარა ისეთ შავთე რაღაც მედიკამენტიც სახს არ ვიტყვი იმიტომ რომ მივხვდი რომ ანუ რაღაცა რო გაწუხებს იმას აუცილებლად უნდა მიხედო რა ანუ მარტო ის არ არის ფსიქოლოგის და ნერვოპათოლოგის ფული ხა ესე აღარ მუშაობ და რეალურად არ მაქვს ერთხელ გავიარე კონსულტაცია იმის მიხედვით მივყვები მაგრამ ხო აი ხა მაგალითად ერთი 10 დღის წინ გზის გადაკეტვის გამო ვიყავი იზოლატორში მომათავსეს 2 დღე. და ეს 2 დღე აღმოჩნდი სულ მარტო რა 15-16 საათი ვიყავი სულ მარტო. აი მანდაც დამეწყო ჩაკეტილ სივრცეში. აი ის ქონდა რაღაცათან ფანჯარაც არ იყო, რაღაცა აი ხო, ნუ უხაერობა იყო, რაღაცთან რაღაც აი თვითონ დისკომფორტი იყო ყოველ 5 წუთში ვიღაცა მასში რა ქვია, სათვალთვალოში გითვალ თვალებს, აი ეგეთ ძალიან გდრგუნავს. და აი მან თქონა შფოთ. მე რეიწყებს უნდქვით ვარჯიშებს. მე დიდად არ გამომდის, მაგრამ აი იქ მივხვდი რომ რაღაცნაირად დამეხმარა. ფიქრები გადაგაკ რაღაცა კარგზე. ფიქრობ აი ეს შფოთვა რამ გამოიწ. აი აქ რატო ხარ? აი ამ კონკრეტულში ხარ რატო მოხვდი იზოლატორში ეხა აქ. მე გადაგაკ ფიქრები სხვა რაღაცაზე. ფიქრობ რომ რაღაც დადებით უნახავ რა აი ამ ყველაფერს და მე ხვდები რომ ამასაც გამოყავ და შფოთვის ყველაზე კარგი საშუალება კიდე ამათთან ერთად არის ჩემი ცხოველები. მინდა არ მინდა, ცუდად ვარ, კარგად ვარ, მკვდები, არ მკვდები. უნდა ავდგე და გამოვიდე. აი აქ რო გამოდიხარ, შეხედე შემოდგომის ბუნება, ილამაზეს ფერები რაღაც, ანუ აქ შფოთვა რო გექნება. ბევრი სიარულია კაი შფოთვისთვის. და თერაპია სიცილის ბავშვობაში მქონდა, რომ მინდა არ მინდა და ვდგებოდი სარკესთან და ბევრს ვიცინოდი. აი უაზროდ, პროსტ აი ვდგებოდი და ვიცინოდი და მე რო ხვდებოდი რომ აი ეს რაღაცა სიცილი რაღაცნაირად სხვანაირ ენერგიას გაძლევს რა. ჩვენ რო ვიცინით, ანუ ჩვენთვის ეგ ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ რაღაცა უსაფრთხო გარემოში. ანუ იმიტომ რომ შენ თუ სტრესა ვერ დაიწინი. და მაგითო შენ ესე შვები და ძალიან ხო, ეგ ძალიან კარგი რჩება სხვადასხვა მგონი. ცოტა ყველაფერი მომდინარეობს. ტირილზე რო არ გადავიდეს დავარია. მაგრამ ისიც მეტირი, როგორ არის? ძალიან კარგი უყასრა ტირილის დროს მე ძალიან მიჭირს ტირილი. ან ძალიან მიჭირს. აი რატომღაც ისა მაქვს რა ქვია, რაღაც ტირილს აღვქვამდე როგორც რაღაცა ძალიან დიდ სისუსტეს. არ და ეგრე არ არის რა. ხანდახან იმდენი მიტირია, რომ შემლის აღარ მქონია, აი უბრალოდ მიზლო მქონია ეს რაღაცა ხმით. ტირილსაც თავისი ეფექტი აქვს, გააჩნია რა დროს ტირი და ბაზე ტირი. მაგრამ ხო, ანუ ტვინიდან მოდის ყველაფერი. ჩვენ თუ გავიაზრებთ იმას, რომ ჩვენი თავის უფლები ვართ ჩვენ თვითონ და ჩვენი ტვინი მართავს თელ ჩვენს ყველაფერს აბსოლუტურად. აი ხა გადაეცეთ რომ ხელი ამოძრავას. მე ხვდები რომ აი ძალიან ბევრი რაღაცა შეგიძლია მართო შენ თვითონ, ვერა აკონტროლ. ანუ ეს ყველაფერი მოდის ასაკში. ანუ კაი ძალიან მაგარი ასაკი მაქვს 46. მოკლედ. ეს დიდი დავიწყებ. ეს არის ბუსკა. ძალიან მადლიერია. მაგრამ ნუ ძალიან ლენჩია, რა ვქნა ეგეთია. ლენჩია ცოტა. საყვარელი და ლენჩი. ეს არის ჩემი მთავარი მამაკაცი ცხოვრებაში. მიცავს ყოველთვის ყველასგან. ძალიან მივლის. სულ ჩემს გვერდზე არის, ანუ არც გართობა ინტერესებს არაფერი, გარდა იმისა, რომ მარტო ჩემთან ერთად უნდა რომ იყოს და ძალიან საინტერესო მამაკაცია, მოკლედ ჯეკა ქვია. მე არ დამირქმევია, როცა ვიპოვე უკვე ეგრე ერქვა. ჯეკა არის ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანი არსება ცხოვრებაში. აი ლილიკო არის ნამდვილი პრინცესა. მოდი ჩემო სიყვარო. ამან იცის, რომ არის ძალიან ლამაზი და ძალიან საყვარელი. და იფერებს ამას. ანუ ლილი არის ის ძაღლი, რომელიც ლეკვებიდან მყავს აყვანილი და არაფერი არ ვასწავლი აბსოლუტურად. აი მინდა რომ იყოს ესეთი გათამამებული და რაღაცა ცხოვრებით ტკბობა აქვს, ისეთი ძლიერი, ყველაფერს ირგებს. აი ზამთარში ტბაში არ შევა, მაგრამ ზაფხულში აუცილებლად ტბაში იცურავს. იცის რა, როდის რა არის მისთვის საჭირო. ლილი არის ძალიან საყვარელი. დაახლოებით 10 დღის წინ ვნახე ეგეთი rilsi შემხვდა ჩემ feed-ში. ჩვენ რომ რაღაცა გვაქვს შფოთვა
შფოთო რა არის რაღაცა ანუ anxiety ხო არის რაღაცა რომ შიში და რაღაცა ეს სტრესი და ენერგია რაღაცნაირად უნდა გამოვიდეს სხეულიდან და ოკეი ეს ახლა ძალიან სასიო მომენტია მაგრამ მართლა ესე უნდა გაკეთო რაღაცნაირად ოღონდ იმიტომ რომ ჩვენ ამ ვიბრაციით ჩვენ ვეხმარებით ჩვენ სხეულს ჩვენ რაღაცა ენერგია რო გამოვიდეს მერე დავიწყოთ რაღაცა ცეკვები რაღაც ანუ ოპლი რო გამოვიდეს და კიდე როგორც დრაკონივით უნდა ის ვთქვა მე ოკეი, ეს არის ნამდვილი ისტორია. რამდენიმე დღის წინ მე რაღაცაც ავიკითხე მე ვიყავი ჩემი მეუღლესთან ერთად სეირნობდი ძალიან კარგი ამინდივე, ყველაფერი ძალიან კარგი იყო და რაღაც მომივიდა მესიჯი, რაც აი უცბად დამეწყო, მის შემდეგ უცბად დამეწყო შფოთვა. მე ვთხარი რომ არა. მე ამას არ მივცემ უფლებას, რომ გამიპუჭოს ეს დღე ჩემ მეუღლესთან ერთად და მე შემოვიდი სადღაც ესოში. ოღონდ მართლა და ჩემ ქმარი ესე მეყურებდა, ანუ ხომ ხარ კარგად და მე ვთხარი რომ არა, არ ვარ კარგად, მაგრამ სავარაუდოდ ვიქნები დაახლოებით 3 წუთში. და დავიწყე. აი ესე გავაკეთე და გეფიცებით ვიყავი 100-ჯერ უკეთესად ვიდრე მადამდე და ყველას ვურჩევ, ну, ცოტა გიჟი კი. ალბათ ჩანდი რომ ცოტა ვერა ვარო კარგად, მაგრამ ვიყავი ეზოში და მანუ მარტო როცა ხართ, შეგიძლიათ ამ შფოთვას რამენაირად ებრძოთ. შეიძლება რომ შეგაცოხოთ? ძალიან საყვარელები ხართ და გვაინტერესებს რამეზე თუ ნერვიულობთ. ალბათ მომავალზე. მომავალზე? რა ნაწილი მომავალზე? კარიერულ წინსვლაზე ალბათ. აჰა. და ხალხის შთაბეჭდილებაზე ჩვენზე. იმ ხალხის შთაბეჭდილება როგორ მოქმედებს ჩვენზე. ვაუ, ოკეი. ეგ პირველად გამიგია. ანუ პირველად ძალიან კარგი რომ შენ ესე ხო შეიძლება რომ შენ რო გითხრა, ხო? და შენ რას ფიქრობ, როგორი შთაბეჭდილება შეიძლება რომ ქონდეს ადამიანს, როცა პირველად ხდება შენ? რავი, ძირითადად პირველ რიგში ვფიქრობ რომ ჩაკეტილი ვარ. ჩაკეტილი. გამოსწრება. მართლა? საერთოდ ეს არ გამოუყურებ იმიდა გითხრა? ბევრს ვთქვავს და მით. მართლა? მაგრამ რას ფიქრობ, ნამდვილად ანუ არის ამაში სინამდვილეა რაღაცა ანუ ხარ ჩაკეტილი. იცი რატო? თუ ზოგადად სულ ასე იყავი. ალბათ წარსული გამოცდილებებიდან. რამე ცუდი მოხდა თუ ალბათ ხალხის გავლენა ეგეც. აჰა. იყო რაღაც მომენტები, როდესაც არ მისმენდნენ და არ მithვალისწინებდნენ, ალბათ მაგით რაღაც კომპლექსები ჩამომიყალიბდა ასე ვთქვათ. ლუკა, მაინტერესებს შენ თუ არ არის საიდუმლო ბოლოს როდის იტირე? ბოლოს მე არ მახსოვს ვიდრე. შენ გამახსოვრება. შენ რა ქვია? მაშა. მაშა. შენ რამდენი ხარ? 18. შენ თუ გახსოვს ბოლოს როდის იტირე? გუში. გუშინ. ვაუ, ოკეი. ეს მაშა შენ თუ იცი როდის ლუკა როდის ბოლოს იტირა? ჩანს დავადების წელზე? წინა წელს. შეიძლება, ხო, მაგრამ მართლა ერთი წლის წინ? ალბათ ხო კი. ერთი წლის წინ? არა, 2 წლის წინ იყო ეგ. ვაიმე. მე დღეს დილას მიტირე. და მაგითო. მაგრამ ისე გიჭირს ემოციების დაყვატვა? იცი, შეიძლება რომ მაშოს კითხვა შენ თავზე? კი. მაშო და შენ თქვენ მეგობრები ხართ თუ შეყვარებულები თუ ხო? ბავშვების მეგობრები. ხო და მაშო შენ რას ფიქრობ ლუკას რატო უჭირს ემოციების დახვევა? ნუ რაღაცებისგან გამომდინარე რა, რაც მოხდა მაგის ცხოვრებაში და ყოველთვის ასე თუ ისე ჩაკეტილი იყო რაღაც მხრივ რა. მაგრამ ეხლა? ეხლა არ ვიცი, ალბათ გამოყვა. ანუ ეხლა ყველა მაგას აღნიშნავთ სამეგობროში, რომ ვერ გამოხატავს ის ემოციებს, როგორც უნდა გამოხატავდეს. აჰა, შენ რა მერჩევა თუ გაქვს ლუკასთვის, რაც არასდროს აქამდე არ გიტყვამს, არ უთქვამს? ჩემი აზრით ლუკას, ანუ ჩვენ ხშირად ლაპარაკობთ ხოლმე ესე და მგონი რომ ყველაფერი მithქვამს ლუკასთვის. რაც კარგია და რა ვიცი რა. რაღაც რაზეც ნერვიულობ, მაგრამ უბრალოდ არ ეუბნები. არ არის ხო არაფერი ეგეთი? წესიც ის, მაგრამ უნდა იმუშაოს თავის თავზე და ამ ემოციების გამოხატვაზე, იმიტომ რომ ემოციებს რო არ გამოხატავს, მაგით ისო თავის თავს უნებს. ლუკა და შენ რამე გაქვს ეგეთი რჩევა მაშოსთვის?
იმაშეს არ უჭერს ემოციები გაფრთხილება. ხო, მაგრამ რამე სხვანაირი შეიძლება რომ უკეთესი გემოვნება რო კონდეს ბიჭებს რა ვიცი, რაღაც ეგეთი ან კი, მაგას ვუჩი. მაგას ვუჩი. ვაუ. მაგრამ რატო აქვს ცუდი გემოვნება? ძირითადად ისე ხდება ხოლმე, რომ თავის თავს არაფასებს და ისეთ ხალხს ირჩევს გარშემო, რომ ანუ ეგოს უმაღლებს მათ და თვითონ ნიდაბლებს ამის ხალხს. აჰა, მაშინ შენ ეთანხმები ამას? და მე ეს მაგის მაშინ თვით შეფასებაზე მოხარებს. ვაუ. ოკეი, ბლიც კითხვები მაქვს თქვენთვის. ლუკა, რატო მოგწონს შენი თავი? აშკარად არის 1-2 მიზეზი, რატო მოგწონს? გონია რომ კარგი მეგობარი ვარ, კარგი ადამიანი ვარ. კარგი ოჯახის წევრი ვარ. ძმა, შვილი? შვილი. კარგი ხარ? კი, რა ვიცი, ესეთ კი. წესით რას? მე გამოსახედნა იქნება, მე გამოსახედნა. ხა. და რატო არ მოგწონს შენი თავი? რავი, რაღაც ძველი კომპლექსები მისულდავს ალბათ და რაღაცებს რაც ვერ გამოვხატო, მე მაგ კომპლექსებს ვხატავ. ლუკა, ძალიან საყვარელი ხარ. ივიმეს ხარ რო კონდეს ეგეთ პრობლემა, შენ რას ეთყოდ იმას? მე მაგალითად, მე რომ მიჭირს ემოციების დახატვა, მე რას მეტყოდი? ცოტა რთული კითხვა. რა? თავზე მუშაობას ალბათ. ეგ რას ნიშნავს? ვარჯიში? აჰა. საყვარელ ადამიანებთან დროის გატარება. ანუ ისეთ ხალხთან ვის მათთან თავს კარგად იგრძნობ და ეს ყველაფერი ალბათ დაგეხმარება იმაში, რომ გამოხატო ემოციები. თავის თავზე მუშაობა, როგორც თქვენ დაარქვით, ეგ არის რეალურად, რომ თქვენ უნდა იფიქრო, რომ მე ვარ ღირსი საუკეთესო რაღაცეების, მე ვარ ღირსი, რომ მქონდეს კარგი მეგობრები, მე ვარ ღირსი, რომ მქონდეს კარგი ურთიერთობა და ნუ ასე შემდეგ. ეგ უნდა მე მგონი გაიმეოროთ ყოველ დილას სარკის წინ. აუ ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ, რომ იყოთ თავისუფალი ადამიანი. მადლობა, დიდი ნახვამდის. ძალიან ხშირად ნერვიულობ საქართველოზე, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ ჩვენ სადღაც აღმოჩნდით, სადაც არ უნდა ვიყოთ და რაღაცა ძალიან ხშირად რო გვესმის მთავრობაზე ან რაღაცა სხვა ხალხი რო რაღაც ცუდ რაღაცებს რო აკეთებს, უიმედო ვარ და ეხლა რო ვხედავ აი ამ ორ ადამიანს, ვინც არის რაღაცა სინათლე, რომელიც ისე გულწრფელები არიან და მე მგონი მაქვს იმედი საქართველოში. და რატო არ მოგწონს შენი თავი? ვფიქრობ, რომ რაღაცა ეტაპზე ჩემი თავი ბოლომდე არ გამოვიყენე, აი სადღაც რაღაცა დავაკელი, რაღაცა ბოლომდე არ გავაკეთე და ეს ალბათ იყო შიშისბრალი. აი რაღაცა დონის შიშისბრალი, რომ აი შემძლებ არ შეძლებ, რაც ეხა აღარ მაქვს. მაგრამ აი იმ პატარა ასაკში მქონდა და აი იმ დაკარგულ დროს არ ვპატიებ ხოლმე ჩემ თავზე, ვფიქრობ, რომ აი მაშინ ცოტა შიშარა ვიყავი და ეგ არ მომწონს ჩემში. ეხლა ვცდილობ, რომ ეგ არ გავიმეორო, ანუ ვცდილობ, რომ აი ეს ეხლა ჩემ პერიოდში არის შემოდგომა რა, ანუ ჩემი ასაკისთვის ეხლა ვთვლი, რომ არის შემოდგომის ასაკი რა. მაგრამ შეიძლება რომ 90-მდე იყოს შემოდგომა. არა, მაგრამ რო თეთრდება, მაშინ ვიძახი, რომ ანუ რაღაც ცოტა უფრო ფერმფრთალი ვახდა. სულ ვიძახდი ხოლმე, რომ აი სიყვარული ხო რაღაც ესეთი რაღაც არის, რაღაც სადღაც დარბიან ერთად და რაღაც. ხო იცი რაღაც ისეთ უბრალოდ ხო და ისეთ რაღაც მომენტში რაღაც ასაკს უხდება. ანუ ხა წარმოვიდგინოთ ძალიან ცოტა რომ მოხუცის ხალხი დარბიან ხო რეალურად ძალიან დიდი ბოდიში ყველა ასაკო, მაგრამ ის თქმა უნდა ყველა ეტაპს და ყველა ცხოვრებისეულ ასაკს აქვს თავისი რაღაცა სილამაზე, რაღაც სილაღე, რაღაც ხო და აი თუ რაღაც არ გამოვიყენე მაშინ და რაღაცის შემეშინ და რაღაცა ვერ გავრისკე ან რაღაცა აი მანდ ვფიქრობ რომ ხო აი ეგ ჩემი თავის არ მომწონს რომ და ეხა მაქვს მაქსიმალური გამოყენება რომ აი ეხა მე აუცილებლად ყველაფერი უნდა გავაკეთო მაქსიმუმ რაც შემიძლია და რაც არ შემიძლია იმიტომ რომ
წეს ყველაფერი შეგვიძლია, უბრალოდ თავარია რომ კარგად მოვიმტემოთ. ვაუ. ოკეი. ძალიან დიდი მადლობა. 10 წელიწადში ვნახოთ. აუ, ძალიან დიდი სიამოვნებით, ძალიან გამიხარდება 10 წელიწადში აი აქ. აუცილებლად ხო? ოკეი, შევთავაზეთ. See you. 10 წელიწადში ვნახოთ. ნახვამდის. ვაუ.